ხშირად მეკითხებიან თუ რატო ვირჩევ სანიშში ლაზერული ეპილაციის პროცედურას. მიზეზი ნამდვილად ბევრია, ახლა გამომყევით და ერთად გავიგოთ თუ რატო. წავედით. პირველი, სპეციალურად ნეილსანისთვის შექმნილი სამედიცინო დანიშნულების მქონე სამსხივიანი აპარატი აქვთ, რომელიც სრულიად უსაფრთხოა ჯანმრთელობისთვის. მეორე, პროცედურა სრულიად უმტკივნეულოდ მიმდინარეობს. მესამე, ნეილსანიში არ ზოგავენ იმპულსებს, რამაც ძალიან მოკლე დროში საოცარი შედეგი მომცა და ახლა სამ თვეში ერთხელ დავდივარ. რაც შეეხება ჩემს ანის, აი სწორედ ამ გოგონას დამსახურებაა, რომ მე სამ თვეში ერთხელ მოვდივარ ლაზერულ ეპილაციაზე. მასთან არის ძალიან კომფორტული, ძალიან სასიამოვნო ყოფნა და არ მინდა ხოლმე წასვლა. და მე მისი ერთგული ვიქნები ბოლომდე ზუსტად ვიცი. პროცედურა სულ რაღაც ერთ საათში დავასრულეთ, ახლა უკვე იცით თუ რატო ვირჩევ ჩემს საყვარელ ნეილსანის.